სტუდია დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ ღია სტუდიას, რომელსაც სამშაბათობით უძღვები მე, დათო პაიჭაძე. ჩვენი სტუმარია დღეს ზაზა ბიბილაშვილი, იურისტი, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი. ზაზა, გამარჯობა, მადლობა რომ მოხვდით ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, დავით, მოგესალმებით. მიგესალმები რადიო მსმენელს. ჩვენი საუბარი ბინა წარმართო ერთი თემის გარშემო, თუმცა იქნება შენაკადი თემებიც. ეს თემა არის სოციალური აპათია და მისი მიზეზები. სოციალური აპათია ნიშნავს პოლიტიკურ აპათიასაც. მაგრამ ჯობია მაინც უფრო კონკრეტული კითხვები დავსვათ და ეძებოთ მათი პასუხები. უცოდ თქვენ ეძებოთ და მე მოგისმინოთ. როცა გულისხმობ სოციალურ აპათიას, როცა ვამბობ სოციალურ აპათიას, გულისხმობ იმას, რომ იმ სურათს, რასაც იძლევა მაგალითად სოციალური გამოკითხვები, სოციოლოგიური კვლევები, სადაც ჩანს, რომ უკმაყოფილოთა, ან ვითარებით უკმაყოფილოთა, ხელისუფლებით უკმაყოფილოთა, ოპოზიციით უკმაყოფილოთა რაოდენობა მოქალაქეების არის დიდი, მაგრამ თავად ეს მოქალაქეები არანაირ ღონეს არ ხმარობენ ვითარების, თქვათ, შესაცვლელად. არ ვიცით რატომ, ალბათ შეიძლება ვთქვათ, არჩევნებს ელოდებიან ან კიდევ რაიმე სხვა. მაგრამ ფაქტია, რომ არანაირი სამოქალაქო გამოცოცხლება, მოძრაობა არ არის და არც კი ვიცი ამ ვითარებას მოლოდინი უწოდოთ, მართლა აპათია უწოდოთ, პოლიტიკით გაწმილება უწოდოთ თუ რა. მაგრამ შეგვიძლია სამივე ვარიანტი განვიხილოთ, ან ორივე, აპათია და მოლოდინი. და ვთქვათ, თუ აპათია ახსნათ მისი მიზეზები, ხოლო თუ მოლოდინია, რისი მოლოდინია? ძალიან რთული თემაა და რამდენიმე კუთხით შევხედოთ. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ აპათია არასდროს არ არის თავისთავადი მოვლენა, არც მე ვიტყოდი შემთხვევითი შედეგი ამა თუ იმ გარემოების. Ну, შეიძლება იყოს კონკრეტულ ვითარებაში, მაგრამ საქართველოს დღევანდელ რეალობაში აი ეს აპათია, ეს ნიჰილიზმი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, არის ივანიშვილის მხრიდან კონკრეტული პოლიტიკის და ხედვის შედეგი, ანუ მისთვის ეს არის ის ერთ-ერთი ბურჯი, რაზეც დგას. ადამიანების, მოქალაქეების აპათია, აქტიური მოქალაქეების აპათია არის ის, რასაც ის ეყრნობა, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. მაგრამ როდესაც ჩვენ ამბობთ აპათიას, თქვენ სწორად ბრძანეთ, ეს არ არის მხოლოდ ცალმხრივი თამაშის შედეგი. დაუშვათ, ის, რომ ხელისუფლება ცუდია, არ ნიშნავს, რომ ქვეყანაში არის აპათია. აპათიას იწვევს ის, როდესაც მოქალაქე ვერ ხედავს აი ამ ცუდის შეცვლის რეალურ გზას, როდესაც ვერ ხედავს ალტერნატივას, ან როდესაც ალტერნატივაში ვერ ხედავს უკეთეს, ან ბევრად უკეთეს. თქვენ საუბრობთ მოლოდინზე, ხო? Ну, აი მოლოდინის რეჟიმიც, მოდი ასე შევხედოთ. მე ბევრი მისაუბრე ხელისუფლებაზე, ამიტომ ამ ეტაპზე შედარებით ნაკლები აქცენტი მექნება ამ კუთხით, ვინაიდან თითქოს ღია კარისტრევაა. ეხა ჩვენ რო ვილაპარაკოთ, რომ რეჟიმი, რომელიც რუსული მეთოდებით მოქმედებს და პროპაგანდას იყენებს პოლარიზაციისთვის და ასე შემდეგ, თუმცა ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად, მაგრამ ეხა შევხედოთ მეორე კუთხიდან. ჩვენ ვისაუბრეთ არჩევნებზე, ხო? ჩვენ ბოლო 9 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში 8 არჩევნები ჩავატარეთ. ყოველი არჩევნების წინ, ან თითქმის ყოველი არჩევნების წინ, ყოველ შემთხვევაში ბოლო არჩევნებზე მაქვს საუბარი, ოპოზიცია გვეუბნება, რომ ვეღარ გააყალბებენ, არ გაუვათ, ხმებს დავიცავთ, ან ამბობენ, რომ არჩევნები არ ყალდება მხოლოდ არჩევნების დღეს და ის ყალდება მანამდე. და არის მოქალაქეთა ჯგუფი, აქტიური მოქალაქების საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელიც მაგალითად არჩევნებამდე თვეებით ადრე იძახის, რომ აი თუ არჩევნებამდე ყალდება, ეხლა ის დრო, როდესაც ყალდება, ხო? რას აკეთებ? პასუხი არის ან არაფერი, ან პასუხი არ არაფერს არ ვაკეთებთ. მერე მოდის არჩევნების დღე, იქმნება ბრძოლის ილუზია, მერე მიდის ისეთ ტექსტები, როგორიც არის, რომ აი თავს შევაკლავთ, ამას არ მივიღებთ, ამას არ შევეგუებით. შემდგომ მთელი აქცენტი გადადის იმაზე, რომ რამენაირად ეს ემოციური კრიზისი რაღაცა ფორმით გადავაგოროთ, მათ შორის იმით, რომ შევკრიბოთ ხალხი ერთხელ ან ორჯერ, მერე ამ ადამიანებს უთხრათ, რომ აი ხლა დაიშალე და ზეგ, ან შემდეგ კვირას, ან მომავალი კვირის დასაწყისში, ან იმ თვეში გეტყვით, რა იქნება ძალიან კონკრეტული გეგმა ჩვენი შემდგომი მოქმედების. და ამასობაში ან ვირი მოკვდება ან თემურლენგი, როგორც მოლა ნასრედინის ძველ ანეკდოტშია, თუ ამბავშია,
ამასობაში დგება ახალი კრიზისი, გვეუბნებიან რომ ახლა ამის დრო არ არის, ახლა მომავალი საარჩევნო ციკლისთვის ან მომავალი კრიზისისთვის უნდა ვემზადოთ, ახლა იმაზე უნდა ვილაპარაკოთ, ახლა იმის დრო არ არის, რომ აი წინა შეცდომები გავაანალიზოთ, ან საერთოდ თქვათ რომ შეცდომა ვინმეს მოუვიდა ოპოზიციურ ფლანგში, როცა ამას უყურებენ ადამიანები, ჩვეულებრივი აქტიური ადამიანები, ისინი ცხადია ვარდებიან აპათიაში. თქვენ მკითხეთ ასევე რატომ არის ჩვენ ისინი მეტს ლეგიტიმური კითხვა რა თქმა უნდა, თუმცა ყველამ ალბათ თავისთავად უნდა შეხედოს, რა ვიცი, თქვენ რას აკეთებთ? თქვენ აკეთებთ იმას, რომ ხართ აქტიური მოქალაქე, ასწავლით ახალგაზრდებს, ასწავლით კრიტიკულ აზროვნებას, ასწავლით ქართულ ენას და ლიტერატურას, აკეთებთ იმას, რასაც ერთ მოქალაქეს თავისი ცოდნით, უნარებით და გამოცდილებით შეუძლია გააკეთოს. მე ვცდილობ იგივე გავაკეთო და ვფიქრობ, რომ თითქმის ანუ იმის მაქსიმუმზე ვარ იმ თვალსაზრისით, რომ რასაც ჩემი დრო მაძლევს საშუალებას, მეც ვაკეთებ და ძალიან ბევრია ასეთი. უბრალოდ პოლიტიკის კეთებას აქვს თავის ინსტრუმენტები. მაგალითად, პოლიტიკური პარტია არის პოლიტიკის კეთების ინსტრუმენტი. რაც არ უნდა კარგი იყოს ერთი მოქალაქე, ორი მოქალაქე და ეს საზოგადოების მედეგობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც არ უნდა ძლიერი იყოს ის კრიტიკულად მოაზროვნე დაცული პროპაგანდისგან, თუ ეს არ იქცა ამა თუ იმ ტიპის ორგანიზებულ პოლიტიკურ ორგანიზმად იარაღად, მაშინ ამის გადათარგმნა უკვე პოლიტიკის ენაზე იქნება ძალიან რთული. და აი ამასთან გვაქვს დღეს ჩვენ შეხება, როდესაც არანაირი გაცვდა ეს სიტყვა და ცოტა გაშარჯებულიც არის, არანაირი თვითრეფლექსია არ ხდება იმაზე, თუ რას აკეთებს ადამიანთა ის ჯგუფი, პოლიტიკოსთა ის ჯგუფი, პოლიტიკის მუშაკები, როგორც მე მათ ვეძახი, რომლებიც პოზიციონირებენ როგორც ივანიშვილის ალტერნატივა. მიდის თუ არა იდეოლოგიური მუშაობა, მიდის თუ არა კონტრპროპაგანდა, პროპაგანდისტული მესეჯების მიმართ რაიმე გააზრებული დაპირისპირება, ადამიანებთან მუშაობა რეგიონებში, აი რაიმე რა ხდება გარდა იმისა, რომ კონკრეტული თანამდებობების შენარჩუნებაზე და კონკრეტულად როგორც კამერის წინ თუ დელეგაციას ჩასმაზე მიდის საუბარი ამის მიღმა. რახან თქვენ ახსენებთ კონტრაბანდას, ესა პროპაგანდას და კონტრპროპაგანდას, მე კითხავდით ხელისუფლების საინფორმაციო პოლიტიკის, თუ გნებათ გამოიყენეთ ეს პროპაგანდის სინონიმად, რა მონაკვეთები ან რა ასპექტები მიგაჩნიათ განსაკუთრებით ეფექტიანად და სასარგებლოდ ხელისუფლებისთვის? თუკი თქვენ ამბობთ, რომ ხელისუფლების მიზანი ძალაუფლების შენარჩუნება, აი ამ მიზნით ყველაზე კარგად მათ რა გამოსდით? კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია იმისა, თუ როგორ ინარჩუნებს ხელისუფლება ძალაუფლებას, დღევანდელი ხელისუფლება. და სანამ კონკრეტულად ამ კითხვაზე გავცემ პასუხს, აქვე მინდა აი პატარა ისტორიული ექსკურსის სახით შედარება გავაკეთო 2003 წელთან, ვინაიდან ბევრს ჩვენ სასაკობრივ კატეგორიაში აქვს მოლოდინი, რომ ისტორია განმეორდება და რაღაცა ფორმით, რაღაცა კონსტელაციით 2003 წლის ვითარება შეიძლება ისევ გარდაისახოს რევოლუციურ ცვლილებებში. თუმცა არსებითი ცვლილებებია და ეს არსებითი ცვლილებები იმიტომ კი არ არის, რომ საქართველოს დღეს უკეთესი ადამიანები მართავენ, ან ეკონომიკა ბევრად უკეთესად არის, ან კორუფცია არ არის, ან კრიმინალი არ არის. არსებითი განსხვავება ის არის, რომ რუსეთმა გამოიტანა დასკვნა ფერადი რევოლუციებიდან. და რუსეთი არასდროს არ დაუშვებს და არ უშვებს ჯერჯერობით, სანამ ამის საშუალება და უნარები გააჩნია, არ უშვებს იმ მოცემულობის განმეორებას და დავა კონკრეტებ რას გულისხმობ. 2003 წელს შევარნაძეს არ ჰქონდა 4 ფუნდამენტური კომპონენტი, რომელიც განსაზღვრავს ხელისუფლების სიძლიერეს. მას არ ჰქონდა ფული. ის იყო ვინაიდან რეჟიმი, მაშინდელი თუ რეჟიმიც არ ერქვა ის რაღაცნაირი ამორფული ხელისუფლება იყო, რომელიც იყო ტოტალურად კორუმპირებული, იმდენად რომ ისინი ვერ აგროვებდნენ საკუთარი თავის გადარჩენისთვის აუცილებელ კონკრეტულ თანხებს, ანუ მე გულისხმობ საკუთარი თანხის გადარჩენაში, არ საკუთარი სისტემის, დაუშვათ სისტემის მსახურების, იქნება ეს სამინისტროები თუ ასე შემდეგ. არ იყო ფული, მე არ მაქვს საუბარი ისეთ ფულზე, რომელიც დღეს არის, ანუ გარედან შემოსულ, ანუ სისტემის გარედან დაუშვათ საჭირო თუ გახდა და ოლიგარქიული ფული თუ გაჩნდება, ამაზეც არ მაქვს საუბარი. აი თვითონ უბრალოდ სისტემის შესანახად აუცილებელი ფული არ იყო. ანუ პოლიციელები იყვნენ მშივრები,
სამინისტროების თანამშრომლები იყვნენ მშიურები, სიპების თანამშრომლები იყვნენ პირდაპირ გაგებით მშიურები, ანუ ხელფასი ჰქონდათ ქაღალდზე და იმ ხელფასსაც პრაქტიკულად არ იღებდნენ და როცა იღებდნენ ის საჭმლისთვისაც კი არ იყო საკმარისი. მაშინ როდესაც იყო რამდენიმე ძალიან შეძლებული ოჯახი თუ კლანი, რომელიც მეტნაკლებად ნორმალურად ცხოვრობდა ამ ქვეყანაში. ეს ერთი. მეორე, იმ ხელისუფლებას 2003 წელს არ ყავდა მტრის ხატი. ზვიად გამსახურდია იყო 10 წლით ადრე გადაცვლილი თუ მოკლული. ეს ზუსტად არავინ იცის. მისი მომხრეები ორგანიზებულ პოლიტიკურ ძალას არ წარმოადგენდნენ. ყველაზე რეალური ალტერნატივა მაშინ, რაც არ უნდა სევდიანი თუ ირონიული იყოს, მაშინ იყო ასლან აბაშიძე. რომელსაც თბილისი თვითონაც არ უნდოდა, მაგრამ შინაარსობრივად დიდად განსხვავებული არ იყო მოქალაქეთა კავშირისგან. კი ბატონო, ბოლოში მათი ინტერესები ბუნებრივად გაერთიანდა. ანუ უბრალოდ ტრის ხატი არ არსებობდა, აი ვის წინააღმდეგაც გააერთიანებდა მოქალაქეთა კავშირი თავის მომხრეებს, თუ ასეთი ობიექტური მომხრეები არსებობდნენ, ხო? იდეური მომხრეები, ესეთი არავინ არ არსებობდა, არც ფიგურა, არც იდეა და არაფერი. მესამე ფაქტორი იყო პროპაგანდა და იდეოლოგია. მოქალაქეთა კავშირის 2003 წელს და წინა წლებში არ ქონდა არანაირი პროპაგანდა და იდეოლოგია. უბრალოდ არ ქონდა. მისი ერთადერთი მესიჯი, აი ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ რამდენიმე მანამდელი მილიონის სამუშაო ადგილი იყო მასო. მილიონის სამუშაო ადგილამდე იყო პური უნაცხვებოდეს, ხო, აი კომიკური და სევდიანი იყო ისეთი, როგორც არის სტაბილურობიდან კეთილდღეობისკენ, ანუ სტაბილურობა, რა ბოლოსა ქუჩაში რო არ კლავენ, ესეც უკვე მადლობის სათქმელად გაგვიხადეს მაშინ და გითხრეს, აი ეხლა კეთილდღეობაზე გადავალთ, ხო? მაგრამ რეალურად მისი ერთადერთი მესიჯი იყო, რომ მე შეიძლება ცუდი ვარ, მე შეიძლება კორუმპირებული ვარ, მე შეიძლება კრიმინალს ვერ ვაკონტროლებ, ხელფას ვერ გაძლევ, პენსიას ვერ გაძლევ, მაგრამ აბა ვინ? ეს მუშაობდა და ფეონდელობაზე მე ასტროტრო და კი გადმოვა და უცებ პირდაპირ ამას მინდა მიებას და მეოთხე არის ძალოვანი სტრუქტურები. მაშინ ძალოვანი სტრუქტურები დე ფაქტო იყო ჩამოშლილი და იყო დე ფაქტო ბოლომდე აგრესირი კრიმინალურ ორგანიზებულ კრიმინალურ სამყაროსთან. ეს ოთხი ფაქტორი რუსეთმა გაითვალისწინა და დღეს ივანიშვილს აქვს ფულიც, ტრის ხატიც, პროპაგანდა იდეოლოგიას და ბოლომდე გამოყვებილ დასაჩუქრებულ მადლობა ნათქვამი ძალოვანი სტრუქტურები, რომლებიც დაარბევენ ადამიანებს კორცხელში თუ თვალებს დათხრიან მათ რუსთავოზე, ისინი იმის ნაცვლად რომ პასუხისგებაში მიეცენ, მიდიან დასასვენებლად, იღებენ პრემიებს და გზნობენ თავს დაფასებულად და საჭიროდ და პასუხისგებლად. შესაბამისად, რას აკეთებს დღეს აი ამ ოთხი ფაქტორის გარდა, იმიტომ რომ ეს ოთხი ფაქტორი ოთხივე არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ერთ-ერთზე დამისვით კითხვა, ეს არის პროპაგანდა. პროპაგანდა მუშაობს დღევანდელი როგორ ისევე როგორც ოლიგარქმა თავისი პოლიტიკური კარიერის დასაწყისში ღიად და არაორაზრულად განაცხადა. მან თქვა, შუა უნდა გაიკრიფოსო და როდესაც დღეს ჩვენი უცხოელი მეგობრები ასახელებენ პოლარიზაციას როგორც საქართველოს ერთ-ერთი დასაძლევ ფაქტორს და როგორც ერთ-ერთი მთავარ გამოწვევა საქართველოსთვის, უნდა ვიცოდეთ, რომ ამ პოლარიზაციას ყავს ავტორები, ყავს შემსრულებლები და ყავს ასე ვთქვათ არქიტექტორები, რომელთათვისაც ეს იმ თავითვე მიზანია, მიზანიც არის, საშუალებაც არის და ისინი ამისთვის კონკრეტულ ნაბიჯებს დგამენ. ანუ პოლარიზაცია არის რაღაც თავის თავად. მას აი და უნდა დაამბრუნო ხო, რაც გაიკრიფო. გავიხსენოთ ძალიან მარტივად შეიძლება სინამდვილეში გაკრეფილის დაბრუნება, ეს რომ შეჩერდეს და უშუალოდ პოლარიზაციის მისამართით თუ მიმართულებით უბრალოდ გადადგმული კონკრეტული სვლები, ნაბიჯები, ქმედებები რომ შეჩერდეს, ადამიანები ერთმანეთის მიმართ არ იქნებიან ასე, როგორც არიან დღეს პოლარიზებული. 2012 წელს ეს იყო ბედუკაძე და რაფალიანცი. მერე იყო გივით არგამაძის აფეთქება, მერე იყო საბურავები და ვითომ გადატრიალების მცდელობა, მერე იყო გარეჯი საქართველოა. ყოველი არჩევნების წინ აბსოლუტურად მოწმენდილ ადგილას ხდება ისეთი თემის შემოგდება, რომელიც საზოგადოებას რაღაც ფსიქიურ წონასწორობას აკარგვინებს და ქმნის აი იმ წინაპირობას, რომელსაც შემდეგ ხელისუფლება იყენებს. მე მინდა სხვა აქცენტით დავსვა. ეს არის პოლიტიკის როგორც ადამიანური საქმიანობის ერთ-ერთი ტიპის მიზრდილობის საკითხი. ჩვენ რაც საქართველოს გამოცხადა და მოკიდებულობა სულ ხედავდით, რომ პოლიტიკა ყოველთვის იზიდავდა როგორც გარკვეული ტიპის ადამიანებს, ხო? ანტიპის თუ არა გარკვეულ ადამიანებს სულ იზიდავდა.
ახლა ისე ჩანს, რომ პოლიტიკა პირიქით განიზიდავს ადამიანებს და მაინც ვთქვათ, აი, რა შეხედო ახალთაობას, მათი უმცირესი ნაწილი თუ არის დაინტერესებული არა თუ პოლიტიკაში ჩაბმით და პოლიტიკური საქმიანობით, არამედ პოლიტიკური პროცესებითაც კი. ხო? აი ეს ამბავი მინდა რომ ერთი მხრივ ახსნათ და მეორე მხრივ თუ შეიძლება ამ ვითარების დაძლევის თუ გამოსავლის გზაც მოვნიშნოთ. ესეც ერთ-ერთი აბსოლუტურად გაცნობიერებული და შეგნებული მეთოდია, რომელსაც ოლიგარქია მიმართავს. როდესაც ჩვენ საუბრობთ ახალგაზრდებზე, ახალგაზრდებთან მიმდინარეობს ძალიან მიზანმიმართული მუშაობა. და ეს მიზანმიმართული მუშაობა დიდწილად ეფუძნება წარსულის შესახებ საუბარს. აი ჩვენი, მე ვიტყოდი, უნებლიე შეცდომა ის არის და სწორად გამიგეთ, აი ჩვენ რო ვთქვით, რომ მოდი დღევანდელობაზე ვისაუბროთ, სინამდვილეში წარსულზე საუბარი არის დღევანდელობაზე საუბარი. ივანიშვილი ახალგაზრდებს ელაპარაკება წარსულზე იმისთვის, რომ მან შეინარჩუნოს ხელისუფლება დღეს. ორველის ძალიან ცნობილი ფრაზა, ის ვინც აკონტროლებს წარსულს, აკონტროლებს მომავალს, ხოლო წარსულს აკონტროლებს ის, ვინც აკონტროლებს აწყოს. როდესაც პუტინი ლაპარაკობს უკრაინის წარსულზე, ის არ ლაპარაკობს ისტორიაზე, ის არ ლაპარაკობს რაღაც აკადემიური ინტერესით ან თეორიული ინტერესით, ხო, ის საუბრობს იმიტომ, რომ ას უნდა უკრაინის კონტროლი დღეს. ზუსტად ისევენაირად, იმავენაირად, როდესაც ხელისუფლება დღეს დაუსრულებლად, აი ხა ნიუსებს უსმენდი ამავე რადიოს ეთერში და საუბარი არის კალაძე, გამოდის დღეს 2022 წელს კალაძე, რომელზეც არის ამდენი კითხვის ნიშანი, არ მიყვარს ეს სიტყვა, ამდენი კითხვა მის მიმართ, იქნება ეს კორუფციული თუ კრიმინალური კავშირები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გამოდის და ლაპარაკობს ისევ 2012 წლამდელ ხელისუფლებაზე. რატომ? ამაზე დგანან, რომ მოახდინონ წარსულის გადაწერა და ახალგაზრდებს დააჯერონ, ახალგაზრდებს, რომლებიც სულწლოვანები შეიქმნენ 2012 წლის შემდეგ, რომელსაც არ ახსოვთ ის თუ რა გამოიარა საქართველოს, არ ახსოვთ არც ადამიანების გატაცება გამოსასყიდის მიზნით, არ ახსოვთ არც ადამიანების დაუთოება, არ ახსოვთ ის, რომ ციხეს აკონტროლებდნენ კანონიერი ქურდები, ის, რომ კანონიერი ქურდები და ძალოვანი მინისტრები ერთად ხდებოდნენ და ქეიფობდნენ და გეგმავდნენ კონკრეტულ ოპერაციებს, არ ახსოვთ ის, რომ საერთოდ ხელფასი არ ქონდა, რომ შუქი არიყო, გზა არიყო, გაზი არიყო, არაფერი არიყო, რომ ძაღლობა, რომელსაც დღეს პოლიციას ვეძახით, ქუჩაში იდგა და ორლარს გძალავდა, უბრალოდ გძალავდა, იმიტომ რომ თვითდაფინანსებაზე იყო. ეს ვისაც არ ახსოვს, იმას ეუბნებიან, რომ კი, მაგრამ ეს ხო ხარ 21 საუკუნეა, ძმაო და ხო რა, 21 საუკუნეში ბევრგან დღესაც ასეა. ამ რეალობის შეცვლა სჭირდებოდა ნება, გამბედაობა, პოლიტიკური გადაწყვეტილებები და კონკრეტული ქმედებები და ეს ვინც გააკეთა, იმ პოლიტიკური ძალის, იმ ადამიანების, იმ ნარატივის დელეგიტიმაცია მიდის დღეს და მიდის იმისთვის, რომ დღევანდელობაში და ხვალ პარინდოლზე პერსპექტივით მოხდეს ხელისუფლების შენარჩუნება. როდესაც ჩვენ საუბრობთ წარსულზე, წარსულზე საუბარი არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უბრალოდ აკადემიური ინტერესი გვაქვს, ვიმეორებ. ჩვენ წარსულში თუ თეთრ-თეთრი და შავ-შავი არ დავარქვით, გავაგრძელებთ აი ესეთ უკეთეს შემთხვევაში ბუნდოვანებაში ცხოვრებას, სადაც ჩვენს ბედს უყვეთენ ადამიანები, რომელსაც ჩვენ არ ვირჩევთ. ხომ არ ხედავთ თქვენ ისეთ რამეს, ასე ბედთან შეგუება შეიძლება უწოდოთ გულისხმობისა და ისე მოქალაქეების ამბავს და არაპოლიტიკური კლასის. იმიტომ რომ გადავალო თვალი, ჩვენ გვყავს დიდძალი საქართველოს პირობაზე დიდძალი მრავალრიცხოვანი ემიგრაცია, რომლებიც თავიანთი შრომით მნიშვნელოვან როლს ასრულებენ საქართველოში მოქალაქეთა სიცოცხლის უნარიანობის შენარჩუნებაში. არჩენენ თავიანთ მილიარდობით გადმორიცხვები არის ყოველწლიურად. ეს ერთი ემიგრანტების შრომა. მეორეც შეიძლება ჩვენ არ აღვაქვს დიდი მოთხოვნილებები, ჯერდებით მცირეც, ხო, რაღაცა ჭამ, ცოცხალი ხარ და ეს ყოფნის უხეშადრო ვთქვათ რა, აღარ ვეძებ ვთქვათ სიმაღლეებს, მნიშვნელოვან სიამოვნებებს, მასშტაბებს. შემდეგ ხედავთ და ისე რაც გესმის, თუმცა ეს კარგად არავის არ აღუწერია 10 წელიწადში ერთხელ გამოჩენილი კვლევები თუ არ დაასტურებს ამას, რომ განათლების დონეც არ არის დაბალი და განათლების დონე არ არის მაღალი და ვერც იზრდება ეს განათლების დონე. და არის კიდე სპეციფიკური ურთიერთობები, რაღაცა პატერნალისტური ურთიერთობები და აღარ პატერნალიზმი, სახელმწიფოა ის გეიმედება, რომ შეგინახავს, რომელიც ასევე ნაკლებად ქმნის პირობებს განვითარებისთვის და აი მიგოჩნია, რომ ესენი ვართ რა, ესეთები ვართ, ესაა ჩვენი ყოფა,
ესაა ჩვენი არა მარტო ინერცია, არამედ არსებობის ბუნებრივი წესი, ბუნებრივი მოდუსი და მე ისე უბრუნდები კითხვა სოციალურ აპათიაზე, როგორც ამჯერად არადროებით, არამედ ბუნებრივ მდგომარეობაზე. რა გიქნებათ ამის საწინააღმდეგო საქმეში? ისტორიული გადმოსახედიდან რთულია ამაზე კამათი, ვინაიდან ჩვენ ისტორიაში 3000 წლოვან, რო დავამრგვალოთ პოეტურად, 3000 წლოვან ისტორიაში ქონდა რამდენიმე გამონათება, ხოლო დანარჩენი პერიოდი გვიწევდა გაძლება. გაძლების ერთ-ერთი მთავარი რეცეპტი არის კონფორმიზმი და შესაბამისად კონფორმიზმი არის ქცეული ჩვენს ერთ-ერთ ტრადიციად. გავა დრო და იმედია, როდესაც შეიცვლება კონკრეტული რეალობა, ადამიანები გვეტყვიან, ნუ ახლა მეც არ მომწონდა, მაგრამ ნუ დრო იყო ასეთი და რა მექნა. ასე ამბობდნენ ადამიანები საბჭოთა კავშირის დროს 70 წლის განმავლობაში, გეუბნებოდნენ, რომ ასეთი დრო იყო და რა არ გადავრჩენილიყავი. შესაბამისად კონფორმიზმს აქვს როგორც ისტორიული საფუძვლები, ასევე წახალისება და ასევე ის თუ რა კონტექსტს, რა მოცემულობას გვთავაზობს ხელისუფალი, კრეფსითად ხელისუფალი. ხო თუ ადრე იყო ის, რომ გეუბნებოდნენ, ჩვენ უნდა ვიყოთ ლიდერები აი ამ რეგიონში და ჩვენ ვიყავით სოფლიოში ლიდერები, აღიარებული ლიდერი მსოფლიო ბანკის მიერ 2006-დან 11 წლამდე, ნომერი პირველი იყო საქართველოს, აი კარგად გავაცნობიეროთ ის. მსოფლიო ბანკმა თქვა, რომ 2006-დან 11 წლამდე მსოფლიოში 200 რაღაცა ქვეყანაში შორის საქართველოს იყო ნომერი პირველი რეფორმებში. ხო, და ამაზე ჩვენ ვამბობთ, რომ არა ძმაო, ეგ ხო სიცრუე იყო. Ну, კარგი, ხლა ამას თუ იჯერებ, ძალიან ხულია. ან ქართულმა ხალხმა გააკეთა ეს. ან ქართულმა ხალხმა, ან დრო 21 საუკუნემ გააკეთა, ხო? და დღეს ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როცა გვეუბნებიან, რომ ჩვენ ვართ პატარა სოფელი ბჭყალებში, ჩვენ არ უნდა შევაწუხოთ არავინ, ჩვენი თემით არავინ არ უნდა დავღალოთ, მაინდამაინც თავი არ უნდა წამოყოთ და ლიდერებიდან ვიქეცით. ვიჯერებთ, აი ყოველთვის რთულია ესე კოლექტიურ კატეგორიებით საუბარი, ვინაიდან რატო ეგუება ამას, რატო ცხოვრობს ამის მიხედვით? ძალიან დიდია პროპაგანდის ძალა, ძალიან დიდია პროპაგანდის ძალა. ერთი მხრივ პროპაგანდა, რომელიც აღუვებს შიშს, აღუვებს გარკვეულ მოლოდინებს, აი ძალიან წარმატებული არის, შემზარავა წარმატებული არის, აი ეს რუსული პროპაგანდისტული ნარატივი, აბა ომი გინდათ, რომელზეც ბევრჯერი თქვა ევროპაშიც, ამერიკაშიც და საქართველოშიც, რომ ეს არის 100% რუსული დეზინფორმაცია. ვიმეორებ, 100% რუსული დეზინფორმაცია, რომ თითქოს საქართველოს არჩევანი არის, ანუ აი ესე რო არ ვიყოთ, როგორც ახლა ვართ, აი ამ წუმპეში, მაშინ ვიქნებით ომში. ეს არის თავიდან ბოლომდე მოგონილი. ანუ ჩვენ გვაქვს არჩევანი, რომ ვიყოთ წარმატებული, ღირსეული, თავისუფალი, ცივილიზებული სამყაროს მართლაც ორგანული წევრი, თუ აი რაც ვართ დღეს. როდესაც იმ ცივილიზებული სამყაროდან რეალურად ჩადიხარ ორბანთან, ან მარტო ორბანთან ჩადიხარ, რომელიც იმ ცივილიზებული სამყაროს მიერ დეფაქტო გარიყულია, იმიტომ რომ არის პრორუსი, არის ავტორიტარი, ან ჩადიხარ შუა აზიაში, ან ჩადიხარ ნატოს წევრი ქვეყნის ლიდერია და ევროკავშირის წევრი ქვეყნის ლიდერი ამავე დროს, იქ სხვა ჯავშანიცაა აქ იმ ქვეყანას ორბანისგან. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება იმას, თუ რატომ აი რა შეიძლება სხვა გააკეთოს მოქალაქემ, რომელსაც არ უნდა შეგუება. მას აქვს არჩევანი ერთი, რომ სიზიფეში რომას ეწეოდეს, ძალიან მძიმე შრომას, ხშირად დაუფასებელ შრომას, როგორც პირადი ოჯახური კეთილდღეობის, ან კეთილდღეობის კი არა, უბრალოდ გადარჩენისთვის, ან უფრო დიდის საშუალება და რესურსი და ნება თუ აქვს, იმ მეცაც აკეთებდეს და ამის შედეგს ან ხედავდეს, ან ვერ ხედავდეს, მაგრამ არ ჩერდებოდეს. ან მეორე ვარიანტია, რომ თქვას, რომ ეს ხო იმ თავითვე გადაყრილი რესურსია და სანამ ახალგაზრდა ვარ, წავალ და ჩვენმა დეფაქტო მართველმა ესეც თქვა, თუ არ მოგწონთ, წადითო, წადითო, პირდაპირ გითხრა, წადით, ვისაც არ მოგწონთო, ხო? რა შეიძლება შევცვალოთ და მე არ მინდა ხომ რომ აი დავასრულო რაღაცა უარყოფით ნოტაზე. დღესდღესაც ვკითხულობდი, ძალიან მიხარია, რომ პრაიმერი სისტემა შემოვიდა საჯარო დისკურსში. ვინაიდან როდესაც ჭავჭავაძის შიდაპარტიული არჩევნები, შიდაპარტიული დემოკრატიის როგორც ასეთი, როდესაც ჭავჭავაძის ცენტრმა ამ თემაზე საუბარი დაიწყო 2-3 წლის წინ, მაშინ პრაქტიკულად არავინ არ საუბრობდა ამ საკითხზე. ცოტა ღიმილის მომგვრელი იყო, აი რა შიდაპარტიული არჩევნები და რა დროს ეგარი და კლიშეებით ანგრევდნენ ამაზე საუბარს, ანუ გვეუბნებოდნენ, რომ ან ახლა ასეა საჭირო, ან ახლა ამის დრო არ არის. Ну,
მოხერხდა ისიც, რომ ეს კლიშეები გავაშარჟეთ, ვეღარ იყენებენ როგორც თავდაცვას, როგორც აი ამ კონიუნქტურის შენარჩუნების გზას და დღეს უკვე ვახუალობთ, რომ კვირეები და თვეებიც კი, როდესაც უწევთ ამაზე საუბარი, ვინაიდან ხალხი ამას ითხოვს. ითხოვს რატომ? იმიტომ რომ აპათიის წინააღმდეგ თავარი, მე ვიტყოდი, თავარი იარაღი არის ჩართულობა. აპათია რა არის? აი ერთი ცნობილი ექსპერიმენტი იყო პრიმატებზე. და ნუ პრიმატებზე ექსპერიმენტს მე მეცნიერები სხვა რაღაცებისთვის იყენებენ, ხო? რაღაც ორი პრიმატი იჯდა გვერდი გვერდ, ერთს ორივეს ჰქონდა ღილაკი. ერთი დააჭერდა ღილაკს, ჩამოვარდებოდა რაღაც საჭმელი, შეჭამდა, იყო ბედნიერი და რეალიზებული. მეორე დააჭერდა ღილაკს და არაფერი არ ხდებოდა, მაგრამ საჭმელი იმასთან მეტი შექონდათ. საბოლოო ჯამში ის მეორე, რომელსაც არანაირი გავლენა საკუთარ ბედიღბალზე არ ჰქონდა, ჩავარდა დეპრესიაში და გარდაიცვალა. გამავიწყდა, არ შეოდა. არ შეოდა, ანუ შიმშილზე არ იყო საუბარი, მას ბედიღ საკუთარ ბედზე ჰქონდა ნულოვანი გავლენა. კი, კი, რეალური ექსპერიმენტია ეს. ამ ექსპერიმენტის სახელი დამავიწყდა, მაგრამ შემიძლია შემდგომ მოგაწოდოთ. აი შეიძლება უხეში ანალოგია, მაგრამ სინამდვილეში ამიტომ ტარდება, ხო, აქედან მოდის მერე შემდგომი ექსპერიმენტები უკვე და შემდგომი დასკვნები. როდესაც ადამიანებს ნულოვანი გავლენა აქვს საკუთარ ბედზე, ეს იწვევს აპათიას. შიდა პარტიული დემოკრატია რა არის? რომ შენ არჩევნებს კი არ ელოდები, რომ ვიღაც ტიპს მიცეხმა ან შემოხაზო, ან ვიღაც ტიპს კი არ ელოდები, რომ დაგიძახოს, აბა ეხლა გამოდი ხუთზე და დაიშალე რვის ნახევარზე. შენ იღებ თვითონ მონაწილეობას იმ პროცესში, თუ ვინ იყოს შენი კანდიდატი, თუ ვინ დაგიძახებს ან არ დაგიძახებს, ან როგორ დახარჯავს. პოლიტიკური პროცესის გამოცოცხლების ფაქტორია, როგორც არა მხოლოდ შეიძლება იმდენ არ გამოცოცხლოს, მაგრამ შენ გზნობ, რომ მე ამის მონაწილე ვარ, ვიღაც კი არ მეძახის აქციაზე წასასვლად, მე მივდივარ, ვინაიდან ჩემია ეს პროცესი. და ამის საპირწონედ ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი ხა დღესაც სამწუხაროდ ოპოზიციური ფლანგიდან რაღაც ხელოვნური მორიგი მიზეზი იქნა ნათქვამი, რომ არა ეს პრაიმერისი არ იმუშავებს. ანუ წარმოიდგინეთ, ხშირად ვიყენებ ხოლმე ფეხბურთის ანალოგიას. აი წარმოიდგინეთ, გუნდი აგებს ერთ თამაშს, 2, 3, 4, 5, 10 სამ სეზონს გავარდა ერთი ლიგიდან, გავარდა მეორე ლიგიდან, არაფერს არ ცვლით. გუნდი არ ცვლის არც დაცვის ხარჯს, არც შუა გოლს, არც შეტევას, არც მწვრთნელს. მე ზოგი ხუმრობს, რომ აი ცრუმორწმუნე თუ ხარ, ნუ ფორმა მაინც გამოცვალე, რომ რაღაც შეიქმნა შთაბეჭდილება, ან ილუზია იმისა, რომ რაღაცას ცვლიდა. ჩვენ არაფერს არ ცვლით. და უბრალოდ ადამიანებს ვეოვნები, შენ მოდი კაცო ტრიბუნაზე მიბალეშიკე, ფული გადაიხადე, შემომხაზე და მე გეტყვი, რომ ეხლა ამას კბილებით დავიცავ, თავ შევაკრავ, მე არც დავიცავ, არ შევაკლავ და შემდეგ კრიზისამდე გადავაგორებ და მე ისევ იგივე ტყუილის სპირალში შევალდა. ბუნებრივია, ხა ეს რო აპათიას იწვევს, ეს ხო გასაგებია. როგორ შევცვალოთ? შევცვალოთ ჩართულობით. ჩვენ უნდა ვიყოთ ამ პროცესის მონაწილე, უნდა ვიცოდეთ, ვინ იქნება ჩვენი კანდიდატი, ვინ იქნება ჩვენი სიის წევრი, იმ ვინც არ უნდა იყოს პარტია, ვიმეორებ, რომელი პარტიაც არ უნდა იყოს, ყველას თანაბრად ეხება ეს. და შემდგომ არჩევნების მერე პასუხისგებლობის აღების მომენტი თქვენ გახსენდებათ ერთი მაინც, როდესაც რომელიმე პარტიის ლიდერი ერთხელ მაინც გამოსულა და უთქვამს: მე ჩემი გავაკეთე, მაქსიმალურად ვიშრომე, ჩემი ხედვა შემოგთავაზეთ, ჩემი ალიანსები შემოგთავაზეთ, ფანდრეიზინგის გზები შემოგთავაზეთ, მესიჯები და კამპანიის სტილი შემოგთავაზეთ, არ გაამართლა და მივდივარ. არა ბატონო, შეიძლება ჩვენ უთხრათ ასეთ ლიდერს, რომ თქვენ რა შუაში ხართ, ქვეყანაში არსებული სისტემიდან გამომდინარე, თქვენ ამაზე მეტიც რო გექნათ, ვერაფერს შეცვლიდით. შესაძლებელია ეს ვერსია, მაგრამ პასუხისგებლობის აღების მომენტი როგორც ასეთი, არასდროს არც ერთხელ არ დამდგარა. და ნუ რა ვიცი, ეს პარტიები შეპესეები ხო არ არიან? სამწუხაროდ არიან, მაგრამ არ უნდა იყვნენ. აი ამას მომა, აი ამ რეალობის შეცვლა თუ გვინდა, ამ აპათიის შეცვლა თუ გვინდა, მოქალაქეებს კი არ უნდა უსაყვედურად, იმიტომ რომ მოქალაქეები ისედაც ბევრს აკეთებენ. ასობით ათასი გამოდის ქუჩაში, შრომობენ, ამ პროპაგანდას წინააღმდეგებიან, ვისაც რა შეუძლია, მართლა ყველაფერს აკეთებს, მაგრამ არსებობს რაღაც განყენებული პოლიტიკური კლასი, პოლიტმუშაკები, რომლებიც სრულად ცალკე და დამოუკიდებლად მოქალაქეებისგან უბრალოდ რაღაცას აკეთებს და ეს იწვევს აპათიას. ეს იწვევს იმას, რომ ჩვენ ამ აპათიურ სპირალში ქვემოთ და ქვემოთ ვეშვებით სამწუხაროდ, მაგრამ ამის შეცვლა შესაძლებელია და ჩვენს ხელშია. ზაზა, მადლობა. მადლობა თქვენ. დასრულდა, ამოიწურა ღია სტუდიისთვის განკუთვნილი დრო. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ზაზა ბიბილაშვილი, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი და იურისტი. მიჰყავდა გადაცემა დავით ბაიჭაძეს, ხმის რეჟისორი თია ბიჭაშვილი დღევანდელ დღეს. ნახვამდის, კარგად მზადდებოდეთ. ღია სტუდია.
დავით პაიჭაძესთან ერთად.